თბილისის ღამის კლუბებში ნარკოტიკების უკანონოდ გასაღების ფაქტზე დაკავებულ 8 პირს თბილისის საქალაქო სასამართლომ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. მოსამართლემ დააკმაყოფილა პროკურატურის შემდგომობა, რომელიც დაკავებულების მიმართ აღკვეთის სახით პატიმრობის გამოყენებას ითხოვდა. დაკავებულთა ადვოკატები მათი დაცვის ქვეშ ყოფებისთვის გირაოს შეფარდებას მოითხოვდნენ. გამოძიებას ისინი უნდობლობას უცხადებენ და ოპერატიულ მასალებზე ექსპერტიზის ჩატარებას ითხოვენ. მათი განცხადებით, არც ერთ დაკავებულს ნარკოტიკული საშუალება თან არ ჰქონდა. ცხლომის დაკავებულების ოჯახის წევრები ესწრებოდნენ კლუბ ბასიანსა და კაფე გალერეში ნარკორეალიზაციის ბრალდებით, შინაგან საქმეთა სამინისტრომ 8 პირი 12 მაისს დააკავა. ყველა ის გარემოება სამართლებრივად, რომ მოსამართლე შეეძლო ობიექტურად უშუალოდ ჩემი დაცვის ქვეშყოფზე შეეფარდებინა გირაო და ის ორთვიანი საგამოძიებო ეტაპი რაც არის, აჭირდება ექსპერტიზების ჩატარებას და საგამოძიებო მოქმედების სრულად დამთავრებას. მანამდე ის ყოფილიყო გირაოთი და ის ჩააბარებდა ყველანაირი დოკუმენტაციას, რომ არც მიმალვას დააპირინა და არც ასე შემდგომ სასწრაფო დაკავებას, მაგრამ სამწუხაროდ სასამართლომ არ გაიზიარა ეს ჩვენი პოზიცია და ეთანხმა ბრალდების პოზიციას და მათ მიიჩნიათ, რომ ყველაზე მძიმე აფეთქი ღონისძიება პატიმრობა უფრო ობიექტური იყო, რაც განჩინება ჩამბარდება უშუალოდ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფთან ექნება კომუნიკაცია და ჩვენი ერთობლივად გადავწყვეტ განჩინების ჩაბარების შემდგომ გავასაჩივრეთ თუ არა ამ შემთხვევაში ამ აფეთქი ღონისძიებას. პროკურატურის დაუსაბუთებელი შუამდგომლობის ფონზე სასამართლო მიიღო მართლაც და ასე ვთქვათ დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი როგორც მოგეხსენებათ არ აღიარებს კონკრეტულ დანაშაულს და დომილისუფლებას იყენებს. ჩვენის გადაგრჩენია შემდგომ სასამართლო ინსტანციაში გავასაჩიროთ აღნიშნული გადაწყვეტილება. კიდევ უფრო მეტი კითხვები გაგვიჩნდა აღნიშნულ საქმეთან მიმართებით, რაც მტკიცებულებები გადმოგვეცა.